მუშაობს. რამდენიმე თვეა სოფელ კვირიკეს კარიერებიდან ეზიდებიან ინერტულ მასალას, რომელიც აფეთქების შედეგად ამოდის ეს და დიდ ზიანს აყენებს სოფელს. სოფელს აყენებს იმ მხრივ, რომ აქ მოსახლეობის სახლები არის ყველას აქვს ბზარი მიღებული და საცხოვრებლად უვარგისია. 10 ოჯახი გასახლებული არის ამ სოფლიდან და ქირით სარგებლობენ, სხვა ქალაქად არის ქირით ცხოვრობენ. ოროთახიან ბინებში. ეს ოჯახები არიან ძალიან ძვირძვრელი ოჯახები, კარგად მოწყობილები, მაგრამ იძულებული არიან დატოვონ სოფელი და გადავიდენ. რა რაოდენობის ინერტული მასალა უნდა გავიდეს, ამისთვის უცნობი არის, რა ფართობი არის, იგიც არ არის ცნობილი. ეს სოფელში შემოვიდა კომპანია, დაიწყო ამოღება და ეზიდება ინერტურ მასალას. არავისთან შეთანხმებული არ არის, მხოლოდ მოგებაზე ორიენტირებული ფირმა არის და არ ვიცი როგორ უნდა დასრულდეს მისი მუშაობა, ვფიქრობ, რომ ეს მათი მოქმედება არის დანაშაული. ჩვენთვის ცნობილი არ არის, რამდენი გადაიხადა ამ ინერტულ მასალაში, რა რაოდენობის ამოიღო, რამდენი უნდა შეასრულოს და რა უნდა გააკეთოს. ეს ხდება ყველაფერი ისე, რომ თითქოს ეს დამალული არის და საზოგადოებისთვის და მუნიციპალიტეტისთვის არის უცნობი.